Друзі, я дякую за те, що ви нас прийняли так добре. Дякую велике. Діді Мадлова, це картфеларо, ткване заліан каргат, чемі да прийняли таме. Україн чамові да чемі зміс оджахи, та чемі діс оджахи. Чеміць мада дацлебя Украинаші ცხოვრობენ. Эсен წამოვიდნენ ситуаციის გამო, რომელიც დღეს Украинаში მიმდინარეობს, გამოერიდნენ ამ საომარ მოქმედებებს. Ბავშვები მიიყვანეთ სკოლაში, ლიზი მოიყვანეთ ბაღში. Ამ ბავშვებს ნამდვილად სჭირდებათ დღეს იმ შვიდე სიყვარული, რომელიც მიიღეს დღეს და ასე იქნება, ვიცი. დღევანდელი ღონისძიება, გამოხატულება ჩვენი Украинელი ხალხის და უკრაინის სახელმწიფოს მიმართ თანადგომის და მხარდაჭერის. Ფიქრობ, რომ ელისაბედის თანატოლები და მეგობრები უდავაჩვენოთ კიდევ ერთხელ მსოფლიოს, რომ ერთხელ და სამუდამოდ აისადგუროს შვიდობა.